სახელმწიფო ტენდერებში დარღვევები და უკანონობა გამოვლინდა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ დღეს ბათუმში საკუთარი მონიტორინგის შედეგები გამოაქვეყნა. Უფრო კონკრეტულად, საიამ 2010 წელს ბიუჯეტიდან დაფინანსებული გარეგანათების სახელმწიფო შესყიდვები შეისწავლა. დღესვე ასოციაციამ ორგანიზაციის 2012 წლის გეგმები წარადგინა. ახალგაზრდა იურისტები წლის ბოლომდე ბათუმის ისტორიული და ტურისტული უბნების 206 მილიონი ლარით დაფინანსებული რეაბილიტაციის მონიტორინგს, აგრეთვე აჭარაში ერთლარად გასხვისებული ქონების შესწავლას გეგმავენ. მონიტორინგზე მუშაობისთვის ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ ფინანსსამინისტროს საგამოძიებო სამსახურის მიერ წარმოება შერისხვის სამართლის საქმე, რომელიც უკავშირდება 15 ტენდერიდან 14-ში გამარჯვებულ კომპანიას, კერძოდ შეფესი აჭარ განათებას და ამიტომ ჩვენ ვთქვით, რომ ეს აუცილებლად უნდა გახდეს კომპლექსური შესწავლის საგანი. თუ ეს გახდება შესწავლის საგანი, რა თქმა უნდა შემდგომ კონკრეტულ თანამდებობის პირების პასუხისგებლობის საკითხი მიერ საუბრობ ამ სისტემის სამართლებრივიდან ზოგადად სხვა პასუხისგებლობის საკითხზე, რა თქმა უნდა პასუხისგებლობის საკითხი გარკვეულწილად შემდგომ აუცილებლად დაისმება.